ბრიტანული გარდიანი მიხეილ სააკაშვილისა და ალექსანდრე ლუკაშენკოს ანტირუსულ ალიანსზე წერეთ. ბელორუსისა და საქართველოს პრეზიდენტებმა კრემლის წინააღმდეგ მედია ომში პოლიტიკური ალიანსი შექმნეს. პოლმეურნეობის ყოფილი თავმჯდომარე ლუკაშენკო და კოლუმბიის უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის კურსდამთავრებული სააკაშვილი შესაძლოა ძალიან საეჭვო წყვილად ჩანდეს, მაგრამ ექსპერტების აზრით მათი ინტერესები დაემთხვა კონფლიქტის გამწვავებაში რუსეთსა და მის მეზობლებს შორის, რომლებიც ევროკავშირთან მჭიდრო კავშირების დამყარებას ცდილობენ, წერს გამოცემა. Vladimir Putin, Ukraine, she visits Ghana, Gorzobs, Rusetis Premier, Ukraine's President Viktor Yanukovych, Chekhta, Shekhod Razemat, Orkwagana Shoris, Urtir Tanam Shonlobis, Kedme Bigani Hiles, Rizbolosti, Rusetis Premier Ministry, Sevastopolshi, Sambor Bliani, Harley Davidson, it biker, we show the Gamuchda. Rusetis Premier Ministry, Vladimir Putin, Ukraine's President Viktor Yanukovych, Chekhta. Matorkwanas Shoris, Urtir Tanam Shonlobis, Kedme Bigani Hiles. ჩვენ უნდა გავაძლიეროთ რუსეთისა და უკრაინის ძალისხმევა, რომ ორივე ქვეყნის ეკონომიკის მაჩვენებელი გაიზარდოს, რაც კონკრეტული მექანიზმის შექმნის გარეშე შეუძლებელია. Გასულ წელთან შედარებით ჩვენ კრიზისიდან გამოვედით და უკეთესი მდგომარეობა გვაქვს, მაგრამ კიდევ ბევრი პრობლემები გვაქვს გადასაწყვეტი და ჩვენ ამ მიმართულებით უნდა ვიმუშაოთ. Gasul დღეს რუსეთის პრემიერ მინისტრი სევასტოპოლში ბაიკერების შოუს ეწვია. Პუტინი ბაიკერების შოუზე თავისი სამბორბლიანი მოტოციკლით ჰარლი დევიდსონით ბაიკერების კოლონის თანხლებით მივიდა. ბაიკერების მე-14 ყოველწლიური შოუ სევასტოპოლის გასპორტის ტბასთან ჩატარდა, სადაც ევროპის 5000 ბაიკერი იყო თავმოყრილი. Putini შოუზე შავი სათვალეებით, შავი ხელთათმანებითა და შავტანსაცმელში გამოწყობილი გამოჩნდა. Ის ძალიან კმაყოფილი ჩანდა და გამუდმებით დამსწრეებს ხელს უქნევდა. Putinმა ბაიკერების შოუდან უკრაინისა და რუსეთის მეზღვაურებს მეზღვაურების დღე მიულოცა. Vladimir Putinმა უკრაინელ ჟურნალისტებთან ამერიკიდან დეპორტირებულ ჯაშუშებზე ისაუბრა და როგორც თავადამობს იმღერა კიდეც. Putini ყველაზე სკანდალურ ჯაშუშ ხალბატონს ანა ჩემპენსაც შეხვდა. Ბრიტანული გარდიანი კოსოვოსთან დაკავშირებით გაერო საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებას ეხმაურება. Გამოცემა წერს, რომ ეს განაჩენი ვერაფრი დაამშვიდებს სხვა ქვეყნებს, რომელთაც სეპარატისტული დავები აქვთ. Გაერო საერთაშორისო სასამართლომ დაადგინა, რომ ორი წლის წინ სერბეთისგან დამოუკიდებლობის გამოცხადებით კოსოვოს საერთაშორისო სამართალი არ დაურღვევია. ის ვერც იმას მოახერხებს, რომ უამრავ ტერიტორიას, როგორებიცაა ჩრდილო კვიპროსი, სომალი, მთიანი ყარაბახი, სამხრეთ ოსეთი, აფხაზეთი და დნესტრისპირეთი თავისი განსხვავებული შემთხვევებით ასეთივე აღიარების მოპოვების მცდელობას აღუკვეთს, წერს ბრიტანული გამოცემა გარდიანი. Kosovo's საკითხს ინდეპენდენტიც ეხმაურება გაეროს საერთაშორისო სასამართლო, რომელიც მსოფლიოში ყველაზე გამოჩენილი 15 მსაჯულისაგან შედგება, საკუთარ გადაწყვეტილებაში არ შეხებია ერთ-ერთ ყველაზე მთავარ და საბოლოო ჯამში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხს, კოსოვოს აღიარებას სხვა ქვეყნების მხრიდან. აღიარება მნიშვნელოვანია, რადგან ის ერების თანამეგობრობაში გაწევრიანებას გლობალურ სავაჭრო ხელშეკრულებებზე და გაერთიანებული ერების ორგანიზაციაზე ხელმისაწვდომობას გულისხმობს, წერს ინდეპენდენტი. ტელევიზიებისთვის ეგრეთ წოდებული საგადასახადო ამნისტიის გადაწყვეტილება უკვე ძალაშია ტელემაუწყებლის ლიცენზიის მფლობელებს და ასევე საზოგადოებრივ მაუწყებელს 2010 წლის 1 მარტის მდგომარეობით წარმოშობილი საგადასახადო დავალიანებების შეუწყდებათ. საგადასახადო ორგანოება აღნიშნულ დავალიანებათა მათ შორის საურავების ჩამოწერა გადამხდელის პირად ბარათზე ასახვით უნდა განახორციელონ. დავალიანების ჩამოწერის წესი ფინანსთა მინისტრის ინდივიდუალური ადმინისტრაციულ-სამართლებრივი აქტით უნდა მოხდეს. Სულ დავალიანება 36 მილიონ ლარში ადგენს. Აქედან საზოგადოებრივი მაუწყებლის ვალი 9 მილიონი ლარია, 2 მილიონი რეგიონულ ტელევიზიებზე მოდის. დარჩენილი თანხატი რუსთავი 2-ზე და იმედის დავალიანებაა. მომავალი კვირიდან ავტოსარგზაო სამართალ დარღვევებზე ჯარიმები გაიზრდება. 1 აგვისტოდან ავტომანქანის მთვალმდგომარეობაში მართვისთვის მძღოლს უკვე 200 ლარი დააჯარიმებენ, ხოლო თუ მთვალმდგომარეობაში ავტომანქანის მართვა შენობის ან ადამიანის სხეულის მსუბუქი დაზიანება მოყვა, მართვის უფლება 3 წლით ჩამოართმევენ. თუ მძღოლი პოლიციელის მოთხოვნაზე ავტომანქანას არ გააჩერებს ან შემთხვევის ადგილს მიატოვებს, მას 300 ლარი დააჯარიმებენ ან მართვის უფლებას 1 წლით ჩამოართმევენ.
ჯარიმები იზრდება ხერზულას ხაზის გადაკვეთაზეც, რაც მძღოლს უკვე 50 ლარი დაუჯდება. უსაფრთხოების ღვედის გამოუყენებლობაზე კი ჯარიმა 40 ლარი იქნება. გაიზარდა ჯარიმები. Rato, you know, Golima, one of the Isas, he said, it's a regular one of the Arabic name. Sagazo, two Isas, Sagazo, Tessels, Arabic name, and they said, Ho. Damla Javet, who are that? Who are we? Trans Essems, Mozro, Tisero, Marweb, Munata Jarin, Tabaragas. Central is the Dalian de Jari Mondaibos, Tessitra, Wapshida, Dana Cheni, Titonicia. I'll see the Blutnagaiser to Smith to meet his Nasomze. ბავშვების ესე უნდა ვატაროთ ბავშვები აუცილებლად დაბმულები. ფესტივალი არდგენი 2010 დღეს ზუმბას და ჩვენებურების ახალი პროექტით ასტრო ჯორჯია საღამოს 11 საზეიმო დაიხურება. მანამდე კი არდგენი 2010 მესტიის, ლენტეხის, ხარგაულის, თელავის, პურის, ხელვაჩაურისა და კასპის რაიონების ფოლკლორულ ანსამბლებს უმასპინძლებს. არდგენი თბილისის ეთნოგრაფიულ მუზეუმში 20 ივნისიდან ტარდება. მანამდე კი ფესტივალი საქართველოს რეგიონებში იმართებოდა. ის 12 ივნის კახეთში ჭავჭავაძეების სახლ-მუზეუმში გაიხსნა, შემდეგ კი სამცხე-ჯავახეთსა და ზემო რაჭაში გადაინაცვლა. ბიჭები ჩვენი ფესტივალის დაბადების დღიდან არიან გვერდში. ისინი დადიან სოფელ რაიონებში, აგროვებენ თუ კი რამე ილეთი და რაიმე ტრადიცია არის ადმე შემონახული და ყოველწლიურად გვთავაზობენ ახალ-ახალ ნომრებს, ასე ვთქვათ. ესენი არიან ქართული საბრძოლო ხელოვნების თეატრი, რომლებიც ტრადიციულად დახურავენ დღევანდელ დღეს ფესტივალზე. რაც შეეხება საღამოს კონცერტს, ჩვენ წარმოვადგენთ ახალ პროგრამას, რომელზეც ერთი წელი მუშაობდით. ძალიან გთხოვთ, მობრძანდეთ ერთად ვიზეიმოთ ქართული ცხოვრების წესის დღესასწაული. ჩვენ ვართ კავშირი ქართული საბრძოლო ხელოვნება. არდგენის დაარსების დღიდან ჩვენ ამ პროექტში მონაწილეობთ და წარმოვადგენთ ძველი ქართული საბრძოლო ხელოვნების ფარიკაობის, ჭიდაობის, ხანძლაობის ელემენტებს თეატრალიზებული სახით. და ჩვენი წვლილი შეგვაქვს იმ საქმეში, რასაც ქართული ფოლკლორისა და კულტურის შენარჩუნება, განვითარება და თავისი ჭეშმარიტი და ძირძველი სახით შემონახვა ქვია.